მდგომარეობისაც 9 საათზე დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე წარმოგვიდგენ რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Ამოდის თუ არა საქართველოსი ინტერპოლით ძებნილი დათა ახალაია კუდის ყოფილი მაღალჩინოსნის სახელით გავრცელებულ მიმართვას ვანო მერაბიშვილი პასუხობს. Ეს ბრალდებები წარმოადგენს ყოველგვარ საფუძველს მოკლებულ ბოდვას. ცხადია ეს ყველაფერი მთავრობას დაჭირდა 19 აპრილის წინ. დათა ყველანაირად ხელი შეუშალოს დაგეგმილ აქციას. Სადგაქრა 1,700,000 ევრო. მთავარი პროკურატურა გახმაურებული სპეცოპერაციის დროს ამოღებული თანხით ინტერესდება. 1,700,000 ევრო კანონის მოთხოვნათა თანახმად არ ყოფილა განთავსებული საქართველოს ეროვნულ ბანკში. Სკანდალური აუდიო ჩანაწერი პირველად მეცხრე არხზე, როგორ აიძულებდნენ ბიზნესმენს ქონების დათმობას ყოფილი მაღალჩინოსნები. დამიჭირდეს ციხეში ჩამშვეთ 4 თვის განმავლობაში მიზეთ ციხეში და ჩემი და ნახადეს იძულებული რომ დაერთმო გასაგები. Დაპირისპირება ნაციონალურ კლანებს შორის დათა ახალაია სახელით სოციალურ ქსელში გავრცელებულ მიმართვას ადრესატი ეხმაურება. ბოდვა და აბსურდი. ასე აფასებს ვანო მერაბიშვილი კუდის ექს მაღალჩინოსნის ბრალდებებს და განცხადების შინაარს მოახლოებულ 19 აპრილს უკავშირებს. ანალოგიურია ქალაქის მერის პოზიციაც, რომელიც მოქმედ ხელისუფლებასთან შესაძლო გარიგებაზე საუბრობს. რეალურია თუ არა ტექსტი, რომელიც გვიან საღამოს ახალაია სახელით სოციალური ქსელით გამოქვეყნდა. ადვოკატი მიმართვის ყოფილი მაღალჩინოსნისადმი კუთვნილებას ადასტურებს, ოჯახი კი დაბნა. Ყოფილი მაღალჩინოსნის სახელი დარეგისტრირებულ პროფილზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ახალაია მერაბიშვილს უბედურების სათავეს უწოდებს და მასვე მიაწერს პატიმართა წამების კადრების ქვეყნიდან გატანას. ვანო მერაბიშვილი დათა ახალაიას ბრალდებებზე სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს. პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსანი და ყოფილი მინისტრი ერთმანეთს სოციალური ქსელის საშუალებით უპირისპირდებიან. ახალაია ვანო მერაბიშვილის ლაფანყურის სპეცოპერაციის ორგანიზებას, ციხის სკანდალური კადრების ევროპაში გატანას და სამხედრო მოსამსახურეების წამებას შეამხელს. დათა ახალაია წერილში უწყება, რომ ყოფილი მინისტრის წინააღმდეგ მტკიცებულებები აქვს. მთავარი პროკურორი აცხადებს, რომ ფაქტებით გამოძიება იმ შემთხვევაში დაინტერესდება, თუ ძებნილი ახალაია გამომძიებლებს ოფიციალურ ჩვენებას მისცემს. დათა ახალაიას გააჩნია, როგორც ის ამბობს, მტკიცებულებები იმის დასადასტურებლად, რომ ეს ამ კადრების შექმნა და მისი საზღვარგარეთ გატანა მოხდა ვანო მერაბიშვილის მეშვეობით. ჩვენ ამ ადამიანის ჩამოსვლის შემთხვევაში დავინტერესდებით და ამ მხრივ გამოძიებას ვაწარმოებთ. დათა ახალაიას მიერ სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებას წერილობითვე პასუხობს ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი. მერაბიშვილი ახალაიას ბრალდებებს 19 აპრილს დაგეგმილ მიტინგს უკავშირებს. აგერ უკვე მე7 თვეა სამშობლოდან გადახვეწილი ვაკურდები ქვეყანაში მიმდინარე მტკივნეულ პროცესებს. ფიქრობ, ვაანალიზებ წარსულს და სულ უფრო მიმყარდება რწმენა იმისა, რომ საქართველოში დატრიალებული მრავალი უბედურების სათავე ერთი კაცია. კაცი, რომელმაც ჩვენთან, ჩემთან და ჩემს ძმასთან ბრძოლას გადააყოლა ხელისუფლება და ქვეყანა. მიუხედავად იმისა, მართლა დათა ახალაიას ეკუთვნის თუ არა გუშინ გავრცელებული განცხადება, საქმე გვაქვს ისეთ აბსურდთან, რომელზეც სერიოზული კომენტარის გაკეთებას არც ახლა და არც მომავალში არ ვაპირებ. ეს ბრალდებები წარმოადგენს ყოველგვარ საფუძველს მოკლებულ ბოდვას. ცხადია, ეს ყველაფერი მთავრობას დაჭირდა 19 აპრილის წინ, რათა ყველანაირად ხელი შეუშალოს დაგეგმილ აქციას. ვანო მერაბიშვილისგან განსხვავებით, სოციალურ ქსელში გავრცელებული განცხადების ავთენტურობა ეჭქვეშ არ დაუყენებია ქალაქის მერს. გიგი უგულავა აცხადებს, რომ მათი მთავრობის ზოგიერთმა მაღალჩინოსანმა ზეწოლას ვერ გაუძლო. ახალაიას თანამშრომლებს 80% თუ მეტი არა, ისევ იმ ადგილებზე ზის და ეხლა უკვე ნამდვილად პოლიტიკური ოპონენტების დევნით არის დაკავებული. ასე რომ ამ ბრძოლაში, რომელსაც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, ბევრს ნერვებმა შეიძლება უმტკუნოს, ბევრი რაღაც გარიგებაში შეიძლება შევიდეს. მერაბიშვილი ახალაიას დაპირისპირებას დღესვე ექსპერტების და საზოგადოების სხვა წევრების შეფასება მოხდა. მამუკა არეშიძე როლანდ ახალაიას და ვანო მერაბიშვილის შეხვედრის დეტალებზე საუბრობს და აცხადებს, რომ მერაბიშვილს ბაჩუ ახალაიას ბრალდებასთან დაკავშირებით როლანდ ახალაიამ საჯარო პოზიციის დაფიქსირება მოსთხოვა. ყოფილი თავდაცვის მინისტრის სასამართლო პროცესებს, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები არესწრებიან, ეს თია თუთფერიძესაც აშფოთებს. ახალაია მოსთხოვა მისი შვილის თაობაზე ეს პოზიციის გამოხატვა ახალ მოძრაობას და ეს პოზიცია არ ჩანს. ანუ ეგ არის გარკვეული დაპირისპირება, როგორც ჩანს. და ამ დაპირისპირებულ საფუძველზე არ არის გამორიცხული, რომ ახალაიას მომხრეებმა, როგორც სამხედროებმა, ისე ყოფილმა ძალოვნებმა თავისი, ასე ვთქვათ, პოზიცია უკეთრად განსხვავებული დააფიქსირა.
Am etapze, mă mac scide vertical, mă urep, kithobi, național modrobis, general divinis, tu național modrobis, schwa, politicul lider, bismima, romel, taganska de bebit, mă armo mismenia. Data axalaya skandalur ganxadebasdan dakavshirebit tun samjobinebs saparlamento umtsiresoba am temaze shepasebebi dges kholot umravlesobis mkhridan gaketda გამოძიებასთან თანამშრომლობა ყოფილი თანამდებობის პირების და დანაშაულებრივ ფაქტებზე, ძალიან მძიმე ფაქტებზე გამოძიებისთვის ობიექტური ინფორმაციის მიწოდება. ეს იქნება ერთ-ერთი ალბათ სწორი პოზიცია, რომელიც უნდა იყოს არჩეული. განცხადებაში ახალაიებსა და მერაბიშვილს შორის არსებულ პრობლემებზე საუბარი და ასეთ თვილ ურთიერთობებზე ახლა ეს ჩვენთვის სიახლე არ არის მრავალი წლის განმავლობაში მერაბიშვილი და ახალაიები რომ დიდი მეგობრები არიყვნენ ახლა ეს ჩვენ ყველა ვიცოდით. Socialul ქსელებში გავრცელებული განცხადების უტყუარობა სამ ეტაპზე მხოლოდ ახალაიეს ადვოკატი ადასტურებს. ირაკლი ზაქარიაშვილის თქმით, მისი დაცვის ქვეშ ყოფი უახლოეს დღეებში კიდევ ერთი სკანდალური განცხადების გავრცელებას გეგმავს. Ახალაია სახელით გავრცელებულ მიმართვაში ავტორ ივანო მერაბიშვილს ლაფანყური სპეცოპერაციის დაგეგმვაში ჩადანაშაულებს. ავანტიურა ასე მოიხსენიებს კუდის ყოფილი მაღალჩინოსანი აგვისტოს ოპერაციას. Მის უშუალო შემსრულებლად კი შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ყოფილ მოადგილე გია ლორთქიფანიძეს ასახელებს. ლორთქიფანიძისთვის ბრალდება არასერიოზულია. Იმის გამო, რომ მიმართვის ახალაიასად მიკუთვნილება ოფიციალურად ჯერ დადასტურებული არ არის, განცხადებასთან დაკავშირებით გამოძიება არ დაწყებულა. Bacho Axalayas cinaagdeg dagegmili operatsia romosats Vano Merabishvili khemdvanelobda. Lapankuris gakhmaurebul incidentze data Axalaya socialuri kselis sashvalebit gavtselebul tserilshi saubrobs. Konstitutsiuri usaptkhoebis departamentis qopili magalchinosani spetsoperatsias lopotis kheobashi Bacho Axalayas cinaagdeg mimartul provokatsia dafasebs. Სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებდა მეგამაჩნე ამის მტკიცებულებები, რომ ლაფანყურის ავანტიურა ჩემიცმის, ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ დაგეგმა და გიორგი ლორთქიფანიძის ხელით განახორციელა ვანო მერაბიშვილმა. გაწირა რა სასიკვდილოდ ჩვენი მებრძოლები, უკიდურესად გაგურთულა ურთიერთობები ჩვენს ქისწმებთან და რეალური საშიშროების წინაშე დააყენა ქვეყნის უსაფრთხოება და საერთაშორისო იმიჯი. Gia Lortkipanidze data Axalayas ganxadebas satelefono komentarit pasukhobs. Shinagan sakmeta saministros qopili magalchinosani, romelis lapanquris sakmeshi ert-erti mtavari mokmedi figura, Axalayas braldebas absurdus utsodebs. Ai rogori gaaketseda Merabishvili chemi khelit rotsa mashin iqo ministri isa raqian. Bacho Axalaya da qela danaqopis khemdvanelebi magis danishnili iqo da egeni iqo danaqopis khemdvanelebi da rogor gaaketebdimi an rogor gaaketebda me an vis rashis chirdeboda amis gaaketeba. Data Axalayas ganxadeba socialur kselebshi gushin gavrtselda, tuntsa imas rom am ganxadebis autori namdulat kudis qopili magalchinosania misi advokatis garda aravin adasturebs. Ganxadebashi moqvanil faktebze daqdnobit gamoziebis daqebas prokuratura mkholod data Axalayas chvenebis shemtkhovashi apirebs. Tu is aset chvenebas missems bunebrivia ჩვენ ამ ჩვენების მიხედვით მოახდენთ მის გადამოწმებას დადასტურების ან უარყოფის თვალსაზრისით. Სანამ ჩვენთვის არ არის დანამდვილებით ცნობილი მას ეკუთვნის თუ არა ეს განცხადება და სანამ ეს ადამიანი მოწმის სახით თუ სხვა სტატუსით საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ არ მისცემს ანალოგიურ ჩვენებას, მანამდე ბუნებრივია არანაირი გამოძიება ამ განცხადებასთან დაკავშირებით არ წარიმართება. Operația Lapankurshi 2012 წლის 28 აგვისტოს ღამეს დაიწყო. ოფიციალური ინფორმაციით, სპეცოპერაცია 17 კაციანი დაჯგუფების წინააღმდეგ მიმდინარეობდა. შეტაკების პირველივე დღეს ქართულმა ქვედანაყოფებმა 3 ადამიანი დაკარგეს, 5 კი დაიჭრა. სპეცოპერაციის შედეგად ოფიციალური ინფორმაციით მოკლულია დაჯგუფების 11 წევრი. Ak qvela im dros ese pikhrobda da ekhla mitumetes ro ak ro khelisuflebis rambe khelisufleba ragatsit ro ara qopiliqo chareuli gamoritskhulia. Lopotis kheobashi chatarebuli spetsoperatsia sakhalko damtsvelis angarishits mokhta. Lapankuris movlenebis gamodzieba akhali khelisuflebis ert-ert mtavari tsinas archevno dapireba iqo. 2012 tslis 28 agvistos movlenebs shinagan sakmeta saministro idzieps. Gamodziebis detalebis shesakheb zalovani uqeba jerjerobit komentars araketebs. Ლაფანყურის სპეცოპერაციაზე ისაუბრეს დღეს პარლამენტში დეპუტატებმა სახალხო დამცველს მოუსმინეს. უჩან ანუაშვილი ფრაქცია ქართული ოცნების წევრების წინაშე ბოლო ანგარიშით წარდგა, სადაც ერთი ნაწილი მთლიანად აგვისტოში ჩატარებულ ოპერაციას ეთმობა. ომბუდსმენი 8 თვის წინანდელი მოვლენების შესასწავლად საპარლამენტო კომისიის შექმნას ითხოვს და კიდევ ერთხელ ამბობს, რომ მის მიერ მოპოვებული მტკიცებულებები გამოძიების ოფიციალურ ვერსიას ეჭქვეშ აყენებს. Mirian Gorgodzes ჩავთავთ ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. Mirian, დასრულდა თუ არა უკვე ომბუდსმენთან შეხვედრა და არასაკითხები განეხილეს?
Deci, fracția cartului o ține bisa, da, s-a cartului s-a făcut damsul, s-a făcut drăguț, da, s-a făcut bulia, s-a făcut rismin binare, o bisa, s-a făcut nanu, s-a făcut ma, mokleti sa obraim, s-a făcut rabis irgul, romle bisa, s-a făcut, s-a făcut damsul, s-a făcut langariși, concret ulat, kimani sa obra, penitențialul, sistemis irgul, tu ram, gomare obași, arian patim rebi, s-a făcut nanu, s-a făcut, am cutri targo, bisa, s-a făcut recomandație, bisa, ca examenul, ia specialul organul, e psia, a se vei ucha nanu, s-a făcut, s-a obra, ține s-a arce, no, erio, ci ar se bul dargo, e bisa, misit, cuit, unde dai. Sarcianul canon de bloba de asemenea unde șeit sau los politicul gaetia ne bișe să cap canon de bloba rata ține sarcianul period și politicul gaetia ne bebzogă dat politicul partiers maximal rot conde sacutari tavis gama lenis sașua leba ama vedros uceana nuașul macura de bașia cera magali sazoga due briu interese să mă conde sacme și arsebul procesualul dar voi bebze concretul la caubari cu guna vasa de gui ahala iasa sacme bze ama vedros sahal hodamtul izangari și specialul itavi აქვს მიძღვნილი ლაფანყურის სპეცოპერაცია, ანუ სპეცოპერაცია, რომელიც ჩატარდა გასულ წელს, უჩანანუაშვილის თქმით, ამ სპეცოპერაციისას არის ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა და ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს, შესაბამისად უნდა შეიქმნას სპეციალური საპარლამენტო კომისია, რომელიც კიდევ ერთხელ დაინტერესდება ამ სპეცოპერაციით. ჩვენ ასევე ჩაგვარდა და რამდენიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, თუ როგორ მოხდა და რა თქმა უნდა გამოძიების თემა უნდა გახდეს, როგორ მოხდა სპეცოპერაციის დროს დაბრუნებულ ჩეჩენურ ბრძოლებზე გაცემა ცეცხლსმოგი არაბის დარების მარტის მოწმობის და სხვა საქართველოს სიახლე სამეფოს მიერ გაცემული ოფიციალური დოკუმენტების რეგისტრაცია. რა გარემოებების გამო მოხდა თუნდაც გდანის ციხეში და რატომ მოხდნენ სპეცოპერაციის დროს გადაცული ადამიანის ცხედრები გდანის ციხის ტერიტორიაზე. ეს კიდევ ერთ კითხვის ნიშნებს სვავს, რომელზეც რა თქმა უნდა გამოძიება ხდება უპასუხო. სწორედ ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საჭირო არის შექმნას დროებითი საგამოძიებო საპარლამენტო კომისია, რომელიც გამოიკვლევს ლობოდის ხეობაში გასული წლის აგვისტოს ბოლოს მომხდარფაც და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საპარლამენტო კომისიის შექმნის შემთხვევაში მასთან თანამშრომლობის სურვილს გამოთქვამს ჩეჩნეთთან დევნილი, ჩეჩნეთთან თემის არაერთი ლიდერი, ასევე უცხოეთში მცხოვრები არაერთი ჩეჩენი, რომელსაც ამ სპეცოპერაციასთან ჰქონდა უშუალო კავშირი. შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა დეპუტატებმა, მასთვის სასურველი შეკითხვები დაუსვეს ომბუდსმენს და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ამ შეკითხვების უმრავლესობა ისევ ლაფანყურის სპეცოპერაციას შეეხებოდა. დეპუტატები ინტერესდებოდნენ თუ კონკრეტულად რა დარღვევებზე იყო საუბარი და რა სპეციალური და კონკრეტული ინფორმაცია აქვს ომბუდსმენს ამ სპეცოპერაციის ირგვლივ და ასევე გამოითქვა უმრავლესობის მხრიდან მოსაზრება, ხომ არ აჯობებს, რომ პირველ რიგში ეს საკითხი შეისწავლოს პროკურატურამ, სპეციალურად სპეციალურმა ორგანოებმა და თუკი ამის შემდეგ კვლავ დარჩება პასუხგაუცემელი კითხვები, სწორედ ამის შემდეგ შეიქმნას საპარლამენტო სპეციალური კომისია. პატრონოვიჩა, ახლა მიგაჩნია გამომდინარე იქიდან, რომ დღეთდღეობით ჩვენი სიტუაციაში ვართ, რომ ხელისუფლების ცვლილების პირობებში ალბათ იმედი გაქვს, რომ პროკურატურა შესაბამისი სამართლ განცხადების სტრუქტურები უფრო მნიშვნელოვნად უფრო გულისხმობით მოეკიდებიან ამ თემას. ხორდა უცადოთ ჩვენ პროცესებს, სანამ ალბათ ეს მისუმეტეს აერაცებას უყვართ, რომ თამასთან დაკავშირებით ეხლაც დაწყებულია გამოძიება, დამატებითი მასალები არსებობს ბევრი, გუშინდები ზოგიერთი განცხადების შემდეგ ალბათ იმედება კიდევ ბევრ ინფორმაციას ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გავიგებთ. მეორეს რა თქმა უნდა ჩვენ პარლამენტი მზადდებათ, რომ ასეთი მნიშვნელოვანი თემის საპარლამენტო კომისიაში იქნას, მაგრამ იქნებ ჩვენ ჯერჯერობით დაუცადოთ ალბათ პროკურატურის გამოძიება შედეგებს ზოგადად რა იქნება და ეს საკითხი მე დავსვათ, თუ თქვენ ამათთან დაკავშირებით ამ განსხვავებული პოზიცია არის. დადასტურებს ერთაი კილმეთ სამწუხარო რეალობას, რომ ამ საქმეში არის სერიოზული დარღვევები, არის მძიმე დარღვევები, რომელზეც საუბარი ნაწილობრივ არის მხოლოდ ანგარიშის სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევიტანეთ ამ ანგარიში უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო დეტალური ინფორმაცია. ბატონო, მითხრიდა რომ სწორედ გამოძიებას მივაღეთ ჭეშმარიტების დადგენა. ჩვენ ხოლმე ის ინფორმაცია შეგანეთ ანგარიში, რომელზეც რამდენიმე წყარო მაინც ყავდა ყველა კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით. კიდასტურებ ნამდვილად იყვას ფაქტები, არის დადასტურებელი ფიქსებულები, გაგვაჩნია ჩვენ მათ შორის თუნდაც იგივე იერარქიის რეგისტრაციასთან და სხვა მართლმსაჯულების რეგისტრაციებთან დაკავშირებით.
მიმდინარე კვირაში გამართება საკომიტეტო მოსმენები, სადაც დეპუტატებს, საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ მიეცემათ საშუალება, რომ ღია ფორმატში განიხილონ სახალხო დამცველის ანგარიში და ამის შემდეგ უკვე უჩა ნანუაშვილი საკუთარი ანგარიშით პლენარულ სესიაზე წარდგება დეპუტატების წინაშე. Ombudsmenii შეხვედრა უმრავლესობის წევრებთან Mirian Gorgodze საუბრობდა პარლამენტიდან. Sad gakra tsqaltubo satpurshi napovni milionebi. Prokuratura 3 წლის წინ სოფელ ტყაჩირში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად ამოღებული თანხით ინტერესდება. გამოძიება დაწყებულია ძებნელ ნუგზარ ბოჭორიშვილის ადვოკატი 1.700.000 ევროს მითვისებაში კუდის ყოფილ მაღალჩინოსნებს ადანაშაულებს. ეჭვს ის გარემოება ამყარებს, რომ 2010 წლის 1 ივნის ბოჭორიშვილის სახლიდან ამოღებული თანხა ბიუჯეტში არ გადაურიცხავთ. Advocati Mirian Nicoladze amtkitseps rom amjamat zebnashi mqopi Nugzar Boçorishvilis saxlis chrekisas 2010 tslis 1 ivnis amoghebuli 1.700.000 evro byudzhetshi archaritskhula. 1.700.000 ევრო კანონის მოთხოვნათა თანახმად არ ყოფილა განთავსებული საქართველოს ეროვნულ ბანკში. ასეთი სახის თანხა არ გადარიცხულა ასევე ბიუჯეტში საქმის დასრულების შემდგომ. Am pact საქართველოს ეროვნული ბანკის წერილით ადასტურებს კანონმდებლობის თანახმად სპეცოპერაციის შედეგად ამოღებული ფულადი ნივთმტკიცება ეროვნული ბანკის საცავს უნდა გადასცემოდა. Gacnobebt rom 2010 წლის 1 ივნისიდან დღემდე საქართველოს სასამართლოების ან სამართალდამცავი ორგანოების მიერ სისხლის სამართლის აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ნივთმტკიცების სახით ამოღებული რაიმე სახის ფასეულობა საქართველოს ეროვნულ ბანკში შენახვის მიზნით არ არის წარმოდგენილი. Advocatis განცხადებით თანხა იმდროინდელი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნებმა დათა ახალაიამ და სოსო თოფურიძემ პირადი სარგებლობისთვის გამოიყენეს. Პირადად ხელმძღვანელობდა დათა ახალაია ამ ხალხის წამებას არადამიანური მეთოდებით, პირადად ხელმძღვანელობდა ამ ოპერაციას, პირადად იღებდა გადაწყვეტილებებს ყველა თემასთან დაკავშირებით, რაც კოკაინს შეეხებოდა და შესაბამისად პირადად მიიღებდა გადაწყვეტილებას თანხასთან დაკავშირებით, რომელიც იქნა ამოღებული საქმე. სპეცოპერაციის ჩატარებიდან მეორე დღეს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა აღნიშნული ფულით პირველ კლასელებისათვის კომპიუტერების შეძენა გადაწყვიტა. პრეზიდენტის ინიციატივა მაშინ მანანა მანჯგალაძემ გაახმოვანა. Prezidentis gadaqvetilebit amoghebuli tanxa saubaria daakhlobit 2 million evroze mokhmardeba pirl klasaltatvis kompyuterebis shezenas. Is rom spetsoperatsiis shedegad amoghebuli 1.700.000 euro byudzhetshi archaritskhula da arts mosstavleebisatvis kompyuterebi uqidiat, amas generaluri prokuroritsa adasturebs. Archil Kbilashvili ikve ganmartavs rom aghnishnul sakmeze gamodzieba ukve daqzebulia. 1.700.000-ის მიმართ მართლაც შეიძლება თქვა იმისა, რომ ის არ ყოფილა ბიუჯეტში ჩარიცხული და ამ ფულის არამიზნობრივი გამოყენების შესახებ, ანუ ნივთმტკიცების, ასე ვთქვათ, არამიზნობრივი გამოყენების შესახებ, ჩვენ რამოდენიმე გამოძიებას ვაწარმოებთ. 2010 წელს ეგრეთ წოდებული კოკაინის საქმეზე სამართალდამცველებმა ჩატარებული მასშტაბური სპეცოპერაციის შედეგად ნარკოკარტელის წევრობის ბრალდებით ანასტასია ზაუტაშვილი, მევლუდ სვანიძე, რომან მესუმიანი, გიორგი ჩეჩელაშვილი და თენგიზ გურჩიანი დააკავეს. ნუგზარ ბოჭორიშვილს, რომელსაც სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა, დღემდე იძებნება. პოლიცია 1.700.000 ევრო სწორედ წყალტუბოს რაიონის სოფელ ტყაჩირში მიწაში დამარხული იპოვა. თავად მსჯავრდებულები თავს ამ დრომდე უდანაშაულოდ მიიჩნევენ. ხაცუნა კალმახელიძე მეცხრე არხზე გასულ რეპორტაჟს ეხმაურება სასჯელ აღსრულების ყოფილი მინისტრი თამაზ თამაზაშვილის თანამესაკნეს ცილის წამებაში ადანაშაულებს. ბუგარალიევის სკანდალური ინტერვიუს შემდეგ საქართველოში ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ლექს მინისტრ სავარაუდოდ დაკითხვაზე გამოიძახებენ. პარალელურად საქმეში ჩნდება კიდევ ერთი მოწმე, რომელიც ალიევისა და კალმახელიძის შეხვედრებს ადასტურებს. შაბათს გადაცემა ანატომიაში პატიმარი ალიევი პირველად მოხვა იმ დავალებების შესახებ, რომლებსაც მისივე მტკიცებით საშელ აღსრულების უწყების ძველი ხელმძღვანელის განიღებდა. მათ შორის იყო ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრის ლიკვიდაციის ბრძანებაც. Მეცხრე არხზე გავიდა გადაცემა, ჟურნალისტური გამოძიება, რომელშიც საუბარი იყო სასჯელ აღსრულების სისტემაზე, სადაც კონკრეტულმა ადამიანმა ცილი დამწამა და სრულიად უსაფუძვლოდ და უპასუხისმგებლოდ დამადანაშაულა ქმედებებში, რომელიც არასდროს განმიხორციელებია. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ყველა დეტალი, რაზეც საუბარია გადაცემაში, ჩემთან მიმართებაში არის აბსოლუტური ტყუილი. ეს ადამიანი მეთვალით არასდროს მინახავს და საერთოდ არაფერი არ ვიცი მის შესახებ. Sașel Axrulebis qopili ministri Mecxri Arxze gasul reportaj sakutari Facebookis gverdze gamoexmaura. Kalmakhelidze Tamas Tamazashvilis tanamesaknis Patimar Vugar Aliyevis braldebebs absurdul zuzodebs. Kalmakhelidze samshobloshi chotakhnis tsin dabrunda.
Nicolazis Kuchaze mdebare bineși sadac mșoblebtan ertad ცხოვრობს მეზობელმა რამდენიმე დღის წინ ნახა. Კალმახელიძე არც კრწანისის ქუჩაზე მდებარე ბინაში არ აღმოჩნდა, რომელიც მინისტრობის დროს იყიდა. ვირუსი არის, კი აქ არის ვირუსი, რა აქ არის? კი მაგრამ კი. ზოდის დახეთ ბოლოს. ჩალა დაახლოებით 4-5 დღის წინ. სად ნახეთ? აქ სახში. მდება ხომ ახლა ნუ პრინციპში დაახლო. Ну ლიფთან შეხვდა პირველად, რომ ჩამოსული იყო. Nu am încă legat de acest eșpanet. Trei jurnaliști au tăiat șeful adresei, tăvara ma procuror ma ganat schadarom. Alma Khalidzist în agam de cum te cebule pe picrul de ba. În cazi mișe să cheb, mohteba tuara, hatunac Alma Khalidzist da că tuha upa suhept, gamonze bis ganuitare bis qualobaze, trez da qual. Am ce mi informații tarare scan să zgrule. Sisclis სამართლის საქმის მასალებით ხათუნაკ ალმახელიძე ორ ეპიზოდში ფიგურირებს. Შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრის თამას თამაზაშვილის მოწამვლის ბრძანების გაცემაში და თამას თამაზაშვილის შვილის ლექსო თამაზაშვილის ყალბი მტკიცებულებებით დაკავების დაგეგმაში. მიზანი კი ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკური საქმიანობიდან ჩამოშორება იყო. Sisclis სამართლის საქმის მასალები იმდება, რომ 2018 აგვისტოს ფაში საჯარო ხათუნაკ ალმახელიძე და ტიხის არმიცა გეგმავდა ალბი და ფასიფიკირებული მტკიცებულებებით თამას თამაზაშვილის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა. Რაც მიზნად ისახავდა ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკური პროცესიდან ჩამოშორებას. ასევე დგინდება, რომ 2018 წლის სექტემბერში მინისტრმა ხათუნაკ ალმახელიძემ და იგივე პირებმა დაგეგმეს თამას თამაზაშვილის მოწამვლა. Რაც უნდა განხორციელებული იყო თამას თამაზაშვილის თანამესაკნის ბარ ალიევის მეშვეობით. Ის რომ თამას თამაზაშვილის თანამესაკნეს ვუგარ ალიევს კალმახელიძე ხვდებოდა ადასტურებს თორნიკე მოლაშვილიც. მოლაშვილი თამაზაშვილთან და ვუგარ ალიევთან ერთად საკანში 5 თვის განმავლობაში იმყოფებოდა. ვუგარ ალიევი ყובה იმ მომენტში რომ ოთახში აიყვანეს, ოთახის განლაგებას ოთახში დაეწყო, რა ნივთები ეწყო მაგიდასთან. Თვითონ ხათუნა კალმახელიძე ამბობს როგორი ფერი ჩანთაეჯირა, რა ჩანთაეჯირა, რა ფერმის მობილური ამოიღო ხელიდან. ვუგარ ალიევი 20 წუთიან ინტერვიუში, რომელიც მეცხრე არხზე გავიდა კალმახელიძის დავალებების შესახებ ყვება. ალიევი მაშინდელმა ადმინისტრაციამ თამაზაშვილის საკანში აგენტად შეაგზავნა. თუმცა 30 წლის პოლიციური გამოცდილების მქონე გენერალმა ალიევის ნდობის მოპოვება მოახერხა. კალმახელიძეს ალიევი ცრუ ინფორმაციას აწვდიდა. შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრი თამას თამაზაშვილი 2011 წლის 11 ოქტომბერს დააკავეს. მას იარაღის უკანონოდ შენახვა ტარებაში დასდეს ბრალი. Თამაზაშვილი პოლიტპატიმრად აღიარეს და საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ციხიდან გაათავისუფლეს. Diaguchenis advokatis sasamartlos arasamartliani gadaqvetelebis miqebashi adanashaulebs da sami morsamartlis pasukhismgeblobis sakitxis daqenebas itkhovs. Advokati Irma Chkadu amobs rom DNA-mis analizis shedegad gamovleneli akhali garemoeba gamozeba saertod ar gaitvalisina. Amitom datsvis mkhare gadaqvetelebas uzenae sasamartloshe gaasachivrebs. Saubaria 1 aprils gamartuls khdomaze radrosats Guchenis advokatma DNA-mis analizis sapudzolze gamozebis tavidan daqeba moitkhova tumtsa mosamartlis gan uari miigo. Nikolominadzis mqolobashi braldebul Guchenis samuda მოპატიმრობა აქვს მიშელი. ახალი გარემოებების მიხედვით კი მკვლობის ადგილზე ამოღებული თითისანა ბეჭდები გუიჩიანს არ ეკუთვნის, რაც დაცვის მხარის მტკიცების საქმის ხელახლა გამოძიების საფუძველს ქმნის. განჩინება სარდულკანონოა, დავიწყოთ აქედან, არის დაუსაბუთებელი და პრაქტიკულად მოსამართლება მიიღეს ეს გადაწყვეტილება სრული კანონის სრული იგნორირებით. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვაპირებ მიმართოთ იუსტიციის საბჭოს, რომ უჩივლოთ აღნიშნულ მოსამართლეებს. ვერ ხვდები უბრალოდ აი ამ დასაბუთებით სააპელაციო სასამართლოს რისი თქმა უნდა, თუ ეს არის რაღაცა ოპონირება იმასთან, რომ უდანაშაულო ადამიანის, სავარაუდოდ უდანაშაულო ადამიანის თროული განთავისუფლება მოხდეს, ეს არ არის კარგი მეთოდი. ან თუ ის, რომ ჩვენ გადავეცით ეს დოკუმენტი და ამ შემთხვევაში პროკურატურის აი ამ პოზიციის იგნორირება ამგვარად უნდა მოხდეს, არც ეს მიგვაჩნია სამართლიანად. Სეზოლასა და ტერორზე ალაპარაკებული კიდევ ერთი ბიზნესმენი, პატიმრობიდან გათავისუფლებული გივი მაისურაძე ლაგოდეხის ყოფილ გამგებელსა და ამავე რაიონის ყოფილ მაჟორიტარ დეპუტატს პროკურატურაში უჩივის. Კერძო მესაკუთრე დღეს იმ სქემის შესახებ ყვება, რომლითაც ჩარშან გურჯანი აფენი გიორგეთის ცოდნისკარის გასადენის მონაკვეთი დაკარგა. მტკიცებულების სახით ბიზნესმენი იმ აუდიო ჩანაწერსაც არცელებს, სადაც ყოფილი დეპუტატი გურამ კაკალაშვილი ბიზნესმენის დას ქონების სახელმწიფო სასარგებლო დათმობას თხოვს. Muka
გარა და შანტაჟი კერძო მესაკუთრის წინააღმდეგ გივი მაისურაძე ლაგოდეხის ყოფილ გამგებელს თამას გოძიაშვილსა და ყოფილ მაჟორიტარს გურამ კაკალაშვილს საკუთრების წართმევაში ადანაშაულებს. ამის დასტურად კი ფარულ აუდიო ჩანაწერს ექსკლუზიურად მეცხრე არხსაძლევს. Ramoste pentru chema cu tot ce înseamnă să mă pare cu davartuno. Când am ieșit eu, ce Clienii magistrali la țară. Ca să te vei vedea, roarda, o vitare cramită. O gestă așa, nu trebuie. O cramită, smagată. ეს იმ გასადენის მონაკვეთია, რომელსაც ამერიკის მოქალაქე მარინა მაისურაძე საქართველოს სახელმწიფოს ედავება. როგორც მისი ძმა გივი მაისურაძე განმარტავს, აღნიშნული გასადენი მან აუქციონის გზით 2003 წელს შეიძინა. ხელშეკრულებას ვერ ვაფორმებდით, იმიტომ რომ ლაგოდეხი გაზის დირექტორი დამოუკიდებლად ვერ მოქმედებდა. ის მოქმედებდა მაჟორიტარ დეპუტატი გურამი კაკალაშვილის და გამგებლის მითითებებით. ადგილობრივმა გამგეობამ გასადენის მესაკუთრეს 2005 წლის ზამთარში სისტემით სარგებლობა სთხოვა, რის შემდეგაც მხარეებს შორის დავა დაიწყო. აქცენტი იყო გაკეთებული იმაზე, თურმე მე ჩირაღდანს ზიანი მივაყენე, ეს დოკუმენტი ვაჩვენე მართალი ვიყავი. ვითომ არ შევასრულე აუქციონის პირობა, რომელიც თვითონ ჩაამატეს. იქაც დაუნტკისო, რომ მართალი ვიყავი. მერე მითხრეს, რომ ეს გასადენი ჩააბარო სახელმწიფოს, რაიცაც მე უარი ვთხარი. მაისურაძეების ბრალდებას უარყოფენ თამას გოძიაშვილი და გურამ კაკალაშვილი. მათი განცხადებით მაისურაძემ ხელშეკრულების პირობები დაარღვია. გოპირობა, რომ გამოყენებული იქნეს ეს აგრესიული ისეი პრასა გურჯაინ და ლაგოდეხის მოდიოდა დანიშნული სამეფო, ესე იგი გაზი მოეწოდოს მოსახლეობას. უფლება არა ქონა არც არავის იმისი მოღების და იმისი რეალიზაციის და შემდეგ. სისტემის დაზიანებასთან დაკავშირებით განმარტებებს აკეთებს დავით კაპანაძე, რომელიც გასადენის გასხვისების დროს ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატი იყო. იქ მალა მოხდა გაჟონვა, მე არ ვიცი რა პროცენტი დაიკარგა, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ თქვა 20 იყო, შეიძლება ვიღაცამ თქვა 50 იყო, შეიძლება თქვა 100 იყო. ეს იქიდან გამომდინარე იყო, რომ ის მოლაპარაკება, რომ იმ სამ ადამიანს, რომელსაც გაზის ანარიცხვი უნდა იყოს, ეს იყო გივი მაისურაძე, ეს იყო ლაგოდეხ გაზის ხელმძღვანელობა და ეს იყო გაზის საერთაშორისო კორპორაცია, რომელსაც უნდა იყოს ანარიცხვი, რომ რა იყო, რა შემოიტუმბა და რა უნდა მიეწოდებინათ. ეს მოხდა ამ ხალხის გარეშე, მაისურაძეების გარეშე, რის შემდეგაც მე მახსოვს ძალიან კარგად ეს, რომ მათმა განაცხადეს, რომ ახან თქვენ შემოუშვით, მაშინ პასუხისგებლობას თქვენ აიღეთ. სადავო გასადენს ახლა ყადაღადებს, მაისურაძეებმა კი საქმის გამოძიების მოთხოვნით მთავარ პროკურატურას მიმართეს. დაუბრუნდეს პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი ცხრაზე. 3 დაღუპული და 130-ზე მეტი დაჭრილი, ასეთია ბოლო მონაცემები ბოსტონიდან. ამერიკაში აფეთქებების დროს დაღუპულ მოქალაქეებს გლოვობენ. პრეზიდენტის ბრძანებით ყველა სამთავრობო შენობის თავზე სახელმწიფო დროშაა დაშვებული. ამერიკის ყველა დიდ ქალაქში კი უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომებია მიღებული. ერთდროულად ორი აფეთქება ბოსტონში მიმდინარე სპორტული შეჯიბრების დროს მოხდა, რომელშიც 27,000-მდე ადამიანი მონაწილეობდა. რუსუდან წერეთელი განაგრძობს საუბარ შტატებიდან. მშვიდობისა. ბოლო ინფორმაციის თანახმად, რომელიც ამ წუთებში ვრცელდება, ბოსტონის ჩრდილოეთით მდებარე ქალაქ რივერაში სამართალ დამცავებმა გაჭრიგეს ის ბინა, სადაც სავარაუდოდ ეჭვმიტანილი ცხოვრობდა. იგი გახლავთ არაბეთის მოქალაქე, რომელიც სტუდენტური ვიზით შემოვიდა შეერთებულ შტატებში და როგორც სამართალ დამცავები ამბობენ, ეჭვმიტანილი უკვე დაკითხულია. ასევე გამოძიების თანახმად, მარათონის სრულობის დროს საეჭვოდ იყო შენიშვნული ერთ-ერთი ზურგჩანთიანი ახალგაზრდა, რომელიც სანამ პირველი აფეთქება მოხდებოდა, დამახასიათებელი ინგლისური აქცენტით ცდილობდა შეღწია აკრძალულ ტერიტორიამდე. რაც შეეხება ვაშინგტონსა და ნიუ-იორკს, გაძლიერებულია უსაფრთხოების ზომები, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში შეინიშნება პოლიცია და საპატრულო პოლიცია ასევე ყოველ წუთს გადაადგილდება, მაგრამ მიუხედავად ამისა მოსახლეობა პანიკაში არ არის. ა
16 სექტემბრის შემდეგ პირველი ტერაქტი შეერთებულ შტატებში ბოსტონის 117 მარათონზე ზედიზედ ორი აფეთქება ფინიშის ხასთან ახლოს მაყურებელთა რიგებში მოხდა. ადგილზე დაიღუპა ორი ადამიანი, ერთ-ერთი დაჭრილი კი მოგვიანებით გარდაიცვალა. დაღუპულთა შორისაა 8 წლის ბავშვი, დაშავებულთა რაოდენობა 130-ს აღემატება. 17 მათგანის მდგომარეობა კი მძიმეა, 10 დაზარალებულს კი დურების ამპლუტაცია დასჭირდა. გავრცელებული ინფორმაციით, ორი ხელნაკეთი ბომბი ნაგვის ხუთში იყო დამონტაჟებული. ტერაქტის შემდეგ პოლიციამ ორი აუფეთქებელი მოწყობილობა აღმოაჩინა. ბოსტონის ცენტრში ტერაქტი ადგილობრივი დროით 3 საათზე მოხდა. საათნახევარში აფეთქების ხმა გაისმა ბოსტონის ჯონ კენედის სახელობის ბიბლიოთეკაში. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, აქვს თუ არა კავშირი ამ ორ შემთხვევას ერთმანეთთან. ეს არის ტრაგედია. გამოძიებაში ბოსტონის პოლიციის გარდა ჩართულია სახელმწიფო პოლიცია, ფედერალური საგამოძიებო ბიურო და ყველა სხვა სააგენტო. ერთობლივი ძალებით დავადგენ, თუ რა მოხდა მარათონზე. ეჭმიტანილები ამ ეტაპზე არ გვყავს. სამართალდამცავები ბევრ ადამიანს კითხავენ. ბოსტონის ტრაგედიის შემდეგ ვაშინგტონსა და ნიუ-იორკში უსაფრთხოების ზომები გაამკაცრეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მოსახლეობას დამნაშავეთა დასჯას პირდება. ჩვენ ჯერ არ ვიცით, ვინ ჩაიდინა დანაშაული და რა მოტივით ხახმა ნაადრევი დასკვნებისგან თავი უნდა შეიკავოს, სანამ ყველა ფაქტი არ გვექნება. საქმეს ბოლომდე გამოვიძიებთ და ყველა დამნაშავე პასუხს აგებს. გამოძიების პროცესში ყველა შესაბამისი სახელმწიფო უწყებაა ჩართული. ქვეყნის მასშტაბით უსაფრთხოების ზომების გასაძლიერებლად ყველა რესურს გამოვიყენებთ. ბოსტონში მომხდარი აფეთქების შემდეგ საავიაციო ადმინისტრაციამ ფრენებთან დაკავშირებით შეზღუდვები დააწესა. ბოსტონში საჰაერო სივრცე არასაფრენ ზონად გამოცხადდა. მოსალოდნელი ტერაქტების გამო ქალაქში გათიშულია ფიჭური კავშირგაბმულობა. უკვე შეერთებულ შტატებში ხმამაღლა საუბრობები უნდა გაგრძელდეს თუ არა მსგავსი ტიპის ღონისძიებები და ორგანიზაცია ტრასის პრეზიდენტმა ფრედ ტრესლიმ, რომელიც სწორედ ამ მარათონის მომწყობი გახლავთ, ასეთი რამ ბრძანა. მარათონი ბოსტონში მეორე მსოფლიო ომის დროსაც ტარდებოდა და ასევე 2014 წელსაც ჩატარდება, ოღონდ რა თქმა უნდა სახეცვლილი ფორმა ექნება. რუსუდან წერეთელი საუბრობდა ბოსტონიდან და მომხდარ ტერაქტს მსოფლიო ლიდერები ეხმაურებიან დაღუპულთა ოჯახის წევრებს. დღეს ევროკავშირის, ავსტრალიის, ჩინეთის, ინდოეთისა და სხვა სახელმწიფოების მეთაურებმა მიუსამძიმრეს, რომლებმაც მომხდარი დაგმეს. ასევე ტერაქტის შოკის მომგვრელად შეაფასეს ნატოსა და გაეროს გენერალურმა მდივნებმაც. ავსტრალიამ კაცრად გმობს ამ საშინელ თავდასხმას. საერთაშორისო შეჯიბრებაში ადამიანები ხალისით მონაწილეობდნენ. ამ ყველაფერს მათი ოჯახის წევრები და მეგობრები უყურებდნენ. რაც მოხდა, შოკის მომგვრელია. ჩვენ დაღუპულთა ოჯახის წევრებს თანაგრძნობას უცხადებთ. May I express on behalf of the commission მინდა კომისიის სახელით გამომხატო ღრმა მწუხარება სამძიმარს უცხადებთ დაღუპულთა და დაშავებულთა ოჯახის წევრებს. ჩვენ ძალადობის ნებისმიერ ფორმას გმობთ და სოლიდარობას უცხადებთ ამერიკელ მეგობრებს. With our American friends. და ბოსტონში მომხდარი ტერაქტს ეხმაურება საქართველოს პრემიერ მინისტრი. მეწაკი კითხავთ ნაწყვეტს ბიძინა ივანიშვილის განცხადებიდან. დიდი მწუხარება მინდა გამოთქვემ შემზარავი ტრაგედიის გამო, რომელიც თავს დაატყდა ამერიკელ ხალხს ბოსტონში აფეთქებების შედეგად, რასაც ადამიანის მსხვერპლი მოხვა ასეულობით კი დაშავდა. სამძიმარს უცხადებ, დაღუპულთა ოჯახებს ვიზიარებ, მათი და მთელი ამერიკელი ხალხის მწუხარებას და გამძლეობას ვუსურებ ამ განსაცდელი ჟამს, ნათქვამია პრემიერ მინისტრის განცხადებაში. დღესვე ასევე ბოსტონში მომხდარი ტერაქტს ეხმაურება საქართველოს პრეზიდენტი. შემზრა ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ ბოსტონში მომხდარმა ტრაგიკულმა ფაქტმა, რომელმაც 3 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, მათ შორის 8 წლის ბავშვის. ღრმა მწუხარების მომენტში მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენ განვიცდით ამ უბედურ შემთხვევას იმ ადამიანების ოჯახებთან ერთად, ვინც შემზარავ ფაქტ შეიწირა. სრულიად საქართველო იზიარებს თქვენს ტკივილს და ლოცულობს მათთვის, ვინც ტრაგედიის მსხვერპლი გახდა. ქართველი ერისა და პირადად ჩემი სახელით მიიღეთ გულწრფელი სამძიმარი, ნათქვამია საქართველოს პრეზიდენტის განცხადებაში. ძლიერი ქარიშხალი ქუთაისში, ცოტახნის წინ თამარ მეფის 23 ნომერში ქარის გამო ავარიული სახლი ჩამოინგრა. საბედნიეროდ შემთხვევას მსხვერპლი არ მოხოლია. კრევის შედეგად არ არის დაშავებული. ქარმა ქალაქის ცენტრში მესამე საჯარო სკოლასთან მრავალწლიანი ხეებიც მოკლიჯა. ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლს კი აივანი ჩამოეშალა.
დახმარებისა და საცხოვრებელი სახლების გარეშე დარჩენილი დევნილები პროკურატურაში საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოყოფილი მილიარდებით ინტერესდებიან. საქმე ეხება 2008 წლის ომის შემდეგ გრანტების სახით მიღებულ თანხას, რომელსაც იძულებით გადაადგილებული ოჯახები მეხუთე წელი ელოდებიან. ნახეთ რეპორტაჟი, რომელიც მეცხრე არხისთვის რეზონანსში ჟურნალისტმა მარი ოთარაშვილმა მოამზადა. გამოითხოვეს მონაცემები. ძალიან მონაცემთა ბაზა გავატანეთ, ანუ აინტერესებთ, როგორც ჩანს, იკვეთება მათი დაინტერესება კოტეჯების და კომპენსაციების დანაწილების კანონიერების შესახებ. როგორ დაიხარჯა 2008 წლის აგვისტოს ომისგან დაზარალებულთათვის უცხოელი დონორებისგან გამოყოფილი დაახლოებით 4 მილიარდი დოლარი და რატომ დარჩა 1000-ზე მეტი ახალგორელი კოტეჯის ან კომპენსაციის გარეშე? სწორედ ამ საკითხს მთავარი პროკურატურა იციებს. ეს არესება მხოლოდ ახალგორელ დევნილებს და სოციალური დევნილების კომპენსაციის საკითხს. ეს არის ერთი დიდი თემა, რომელიც მთლიანად შეხება დევნილთა დახმარებისა და კომპენსაციის გაცემასთან დაკავშირებულ საკითხებს. აი ამ საკითხზე არის დაწყებული გამოძიება და მათ შორის არის ეს ახალგორელი დევნილების საკითხი. კონკრეტულად რასა გამოძიებულ მოქმედებები მიმდინარეობს და რა შედეგი ამ ეტაპზე ვერ გეტყვით იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ კანონი არ მაძლევს ამის უფლებას გამოძიების სასრულამდე. ვლადიმერ ზანგურაშვილი ერთ-ერთია, რომელიც უკვე მეხუთე წელია კუთვნილ კოტეჯს ან კომპენსაციას ელის. სიაში, სადაც კომპენსირებული ახალგორელები არიან მითითებული, თბილისელები, კასპელები, ვლადიკავკაზელები და ასევე ომამდე გარდაცვლილი მიცვალებულებიც კი აღმოჩნდნენ. ზანგურაშვილი კი, რომელიც თბილისში ერთ ნესტიან ოთახში ქირით ცხოვრობს, სიაში ვერ მოხვდა. 2008 წელს დავწერე განცხადება კომპენსაციაზე. იმის მერე რამდენიმეჯერ მიუმართეს სამინისტროს. დაახლოებით 14 ჯერ წერილობით სამინისტროში შიდა ტელეფონზეც ველაპარაკე არაერთხელ და მპირდებოდნენ გამოგიძახებთ გასაუბრებაზე და აუცილებლად სიტყვას უყურეთ, აუცილებლად მიიღო და მეც მეჯერა. ახალგორის ახალი გამგებელი მეცხრე არხთან საუბრისას აღნიშნავს, რომ დევნილებისთვის კოტეჯებისა და კომპენსაციების დარიგებისას მართლაც არაერთ დარღვევას ჰქონდა ადგილი. მოპირდა ჩემთან, რაც მე მივედი, ძალიან ბევრი ხალხი მოდის, ბევრი ადამიანი მოდის საჩივრით და დაჩაგრულები არიან და განსაკუთრებული გულისწყრომა წმუნებულებზეა, წმუნებულებზე მოდის. მაგრამ ეს ერთია, როცა არის ვარაუდი და მეორე არის, როცა დაიტოვა თუ დაიტოვა ფაქტები. რატომ დარჩა ახალგორელთა გარკვეული ნაწილი კოტეჯის ან კომპენსაციის გარეშე და რის მიხედვით მოხდა შერჩევა, ამას გამოძიება დაადგენს. ახალგაზრდა მხატვარი, რომელიც საკუთარ ნამუშევრებზე პირველად საუბრობს, ციცი ბაღდავაძე მრავალი წელია ტილოებს სახლში ქმნის, თუმცა დღემდე თავისი შემოქმედების დემონსტრირებას იშვიათად ახდენდა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე გოგონა, რომელიც აქტიური და მრავალფეროვანი ცხოვრებით ცხოვრობს, ინტერვიუს ექსკლუზიურად მეცხრე არხს აძლევს. ხატვა 10 წლის წინ დაიწყო. თავიდან ეს მისთვის მხოლოდ გართობა იყო, თუმცა დროთა განმავლობაში მიხვდა, რომ ხატვის გარეშე ცხოვრება გაუჭირდებოდა. ამიტომაც სამხატვრო აკადემიაში ჩაბარება გადაწყვიტა, მაგრამ ქულები დააკლდა. სამაგიეროდ ილიას უნივერსიტეტში ხელოვნებათმცოდნეობის ფაკულტეტზე ჩაირიცხა. ძალიან საინტერესო მომწონს. უფრო მეტი დრო მაქვს ხატვისთვის, ან იქ თეორიულ მასალას სწავლობ. მე ძალიან მეხმარება ხოთაშორის, აი ნახატების მოფიქრებაშიც, აი რაღაც იდეა მომიოცებ ლექციას როზია, ეს რა კარგი იქნება, რაღაც მომავალში მოიფიქრებ როგორ დავხატო. ბოლო დროს იაპონურმა კულტურამ გაიტაცა და ეს მის შემოქმედებაშიც აისახა. გეიშა დავხატე და ორი პეიზაჟი არის. Ну ძალიან მომწონს. აქვს საყვარელი ფერები, თუმცა ხატვისას ყველაფერს იყენებს. მიუხედავად იმისა, რომ პორტრეტების ხატვა კარგად გამოსდის, უპირატესობას პეიზაჟებს ანიჭებს. ამბობს, რომ იქ უფრო მეტად ახერხებს შინაგანი სამყაროს წარმოჩენასა და განწყობის გადმოტანას. ცით როგორ არის, აი შეიძლება დავიწყო ნახატი და არ ვიცოდი რა ვხატა. აი რაც მე ისეთი გამოდის, რომ ის ყველაზე მეტად შეიძლება მომეწონოს. აი ეს ადამიანია რა დავხატე აი რომ პირველი პერსონალური გამოფენა 7 წლის წინ დაბადების დღეზე ჰქონდა. მას შემდეგ ყოველწლიურად აწყობს ახალი ნამუშევრების ექსპოზიციას. ბოლოს მისი ნახატები დედაენის დღეს ჯგუფურ გამოფენაზე გაიტანეს. მე ვხატავ სულ
გეგმები მრავალფეროვანი აქვს, მაგრამ ჯერ მაინც ძიების პროცესშია. მიუხედავად იმისა, რომ სიარული უჭირს აქტიური ცხოვრების ცხოვრობს და ერთი რამ ზუსტად იცის, ხატვას თავს ვერასდროს დაანებებს, რადგან ეს მისი ცხოვრება. Zadeba Petre Pagration Gruzijskis khsonis admi mizgnelis sagamostvis 18 aprils Rustavelis teatrshe poets Misao Alekseebze shekneli simgharebit gaixseneben koncertshe kartuli estradis svadesva taobis varsklovebi miigeben monatsileobas matchoris iknebian Ani Bregvadze Buba Kikabidze Tamre Kochokhonelidze Liza Bagrationi ansambli kartuli khmebi Tbilisi shvitkatsa smeneli zogierti simgharis akhal versiasats moismes Asimgharas kuya gikhmos samshveblo ეს დიდის ხნის სიმღერა, ძველი სიმღერა. ეს ფანტასტიკური ლექსი, რომელიც დაწერა ბატონო პეტრე გრუზინსკიმ, შეცვალეს რაღაცა, ნუ საშინელი ტექსტით რა. და ეხლა იქნება პირველად შესრულება ამ სიმღერის თავისი ორიგინალური ვარიანტით. დიდი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს. აი დღეს ეხლა ჩვენ აქ ავარდ და რომელმაც გამოგვიყო რექტორატმა, პირადად ბატონმა არჩილ ფრანგიშვილმა გამოგვიყო ეს დარბაზი, ეს ორკესტრი, რომელიც მან შექმნა, რომელიც დაუკრავენ აი მშვენიერი კომპოზიტორების სიმღერებს. ამდენი კარგი სიმღერა, ამდენი შედევრი, ამდენი მართლაც აი მართლაც არაჩვეულებრივი ნაწარმოები, ქმნილება ერთ საღამოში. იშვიათად ჟღერს შეძლების დაგვარად. აი გვინდა გავხსნათ ის არამარტო როგორც მომღერალი პოეტი, რომელიც აი ამდენ სასიმღერო ლექს ქმნიდა, ხო? იმ პერიოდის საერთოდ სასიმღერო ლირიკა ეს ჟანრი განისაზღვრა მისი ლექსებით. ახლა კი ეკაბერიძის მთავარი კითხვის ანონსი, ვინ იქნებიან გადაცემის სტუმრები დღეს ამას ეკა თავად გვეტყვის ეკა საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა თამთა, მივესალმები მაყურებელს. რატომ მიიჩნევს, რომ მიუხედავად საკითხის აქტუალობისა, ლაფანყურთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა მიზანშეწონილი არ არის და დაუშვებს თუ არა ხელისუფლება ახალაიებისთვის სასჯელის შემსუბუქებას? მთავარ კითხვას მანანა კუბახიძე გადაცემის მეორე ნაწილში ქუთაისიდან უპასუხებს. მანამდე რას ფიქრობს ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესზე? რა არ მოსწონს ხელისუფლების გადაწყვეტილებებში და მიიღებს თუ არა მონაწილეობას საპრეზიდენტო არჩევნებში? ნინო ბურჯანძე იქნება დღეს ჩვენი პირველი სტუმარი. გმადლობთ ეკაბერიძემ გაგვაცნო მთავარი კითხვის დღევანდელი ანონსი. ასეთ იყო დღის თემები საღამოს 9 საათისთვის. მე ყველამდე გეკითხება.